გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. ევროკავშირის პროგრამის EU Neighbours East-ის ფარგლებში ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის ყოველწლიური კვლევის 26 წლის შედეგებით საქართველოში გამოკითხული მოქალაქეების უმრავლესობა 71% საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას კვლავ ემხრობა. ხოლო კიდევ უფრო დიდ ნაწილს 79%-ს ჯერა რომ ევროკავშირის წევრობას მეტი სარგებელი მოაქვს ვიდრე ზიანი. კარგია რომ საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა ყოველწლიურად ტარდება, მაგრამ ცუდი ისაა რომ არც ერთ წელს მე ამ გამოკითხულთა სიაში არ მოუხვედრილ ვარ. საინტერესოა როგორ ხდება შერჩევა. კარგი, ამაზე მერე ვილაპარაკოთ, მაგრამ მე სხვა რამემ დამაინტერესა. კვლევაში ბევრი კითხვა იყო და ერთ-ერთის მიხედვით გამოკითხულთა 75% მიიჩნევს, რომ ევროკავშირში გაწევრიანება ქვეყნის უსაფრთხოებას გააძლიერებს. ეს საკითხი ჩემთვის ძალიან სენსიტიურია, მეგობრებო. როგორ შეიძლება ევროკავშირმა გააძლიეროს ქვეყნის უსაფრთხოება? ანუ თუ კი ჩვენ ევროკავშირის წევრი გავხდებით, ბრიუსელი საქართველოში თავის სამხედრო ბაზას განათავსებს. განა ევროკავშირს საერთოდ აქვს ასეთი უფლებამოსილება, რომ წევრ ქვეყანაში სამხედრო ბაზა ჩააყენოს და თუ არ განათავსა, მაშინ როგორ ხდება უსაფრთხოების გაძლიერება? და რაც თავარია, ევროკავშირის სამხედრო ბაზის შესაძლო განთავსებაზე რას იტყვის თავადის ქალი მარია ალექსეევნა, ანუ კრემლი. რა კრიზისიც არ უნდა შეექმნას და როგორც არ უნდა დასუსტდეს რუსეთის ფედერაცია, არ მგონია იმდენად მოუძლურდეს, რომ საკუთარ დოქტრინას უღალატოს და საქართველო თუ უკრაინა თავისი ინტერესების სფეროდან ამოიღოს. და თუ ამოიღო, ეს იმის დასტური იქნება, რომ რუსეთს საბოლოოდ მოეღო ბოლო. ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა, მაგრამ მე რამდენჯერ ვსვამ კითხვას, რეალურად რას გვაძლევს ევროკავშირის წევრობა? იმ გამოკითხვაში მონაწილეობა რომ მიმეღო, ალბათ ვერცერთ კითხვაზე ვერ უპასუხებდი, რადგან ზუსტად არ ვიცი რა რეალურ სარგებელს მოუტანდა ჩვენს ქვეყანას ამ გაერთიანებაში შესვლა. ვიცი რომ ევროკავშირის კანონმდებლობა ძალიან მკაცრი და ალბათ ასეც უნდა იყოს. კანონმდებლობა ზოგადად მკაცრი უნდა იყოს, მკაცრი, მაგრამ სამართლიანი, ხო და ვთქვათ და გავერთიანდით. განა ჩვენ შევძლებთ ამ კანონების პირნათლად შესრულებას? მართალი გითხრათ, ერთ-ერთი საკითხი, რაც ყველაზე მეტად მაღელვებს, არის ის, რომ ევროკავშირმა შესაძლოა თავის წევრ ქვეყნებს ლტოლვილების მიღება აიძულოს. დიახ, არსებობს წესები, რომელთა მიხედვითაც, როდესაც აფრიკიდან ან აზიიდან მიგრანტთა ნაკადი წამოვა, წევრმა ქვეყანამ ისინი უნდა მიიღოს. გარდა მიღებისა უნდა მოუაროს, აჭამოს, ასოს და საცხოვრებლით უზრუნველყოს. საინტერესოა, ევროკავშირი ამისთვის ცალკე თანხებს გამოყოფს, თუ თითოეულმა ქვეყანამ ეს საკუთარი ბიუჯეტიდან უნდა დააფინანსოს. ახალხან მოვისმინე ინფორმაცია, რომ თუ რომელიმე წევრი ქვეყანა უარს იტყვის ლტოლვილების მიღებაზე, მას თითოეულ არ მიღებულ ადამიანზე 20,000 ევროს გადახდა დაეკისრება. 20,000 ევრო ერთ ლტოლვილზე. ნუ კარგი, ერთს ან ორს გაუძლებდა ჩვენი ბიუჯეტი, მაგრამ 1000 კაცი რომ მოგადგეს და ყველას უარი უთხრა, ეს უკვე 20 მილიონი ევროა. ბევრია, ხომ იცით? ჩემი ახლობელი მდიდარ ჰოლანდიაში ცხოვრობს. ის ძალიან მოხარულია ეს წესი თუ ამოქმედდება. მაგრამ მითხრა, ჰოლანდია გადაიხდეს იმ 20,000 ევროს იმისთვის, რომ ეს ლტოლვილი რომელიმე ღარიბმა ქვეყანამ მიიღოსო. ხო, ჰოლანდია მდიდარია და შეძლებს გადახდეს, მაგრამ ნუ სიტყვაზე არამდიდარი ბულგარეთი ან რუმინეთი ამას გაკაჩავს. მართალი გითხრათ, ბულგარეთი და რუმინეთი რას იზამენ, ეს ნაკლებად მაინტერესებს, მაგრამ გამგები მიხვდება, რატომაც ვახსენებ მათ. ყველაზე მთავარი კითხვა კი სხვა, თუ კი მდიდარი ქვეყანა უარს ამბობს ლტოლვილის მიღებაზე, რატომ ამბობს? ხომ საინტერესოა, რატომ უნდა უარყოს მაგალითად ნიდერლანდებმა მიგრანტების მიღება და მზად იყოს თითოეულში
20,000 გადაიხადოს. ესე იგი რაღაცაშია საქმე. ესე იგი ან თავად ეს პროცესი სახიფათოა, ან და არ ვიცი, ბევრი ვარიანტია. ხო და ნიდერლანდები უარს იტყვის სამაგიეროდ რუმინეთი ვერ გადაიხდის იმპულსს, ლტოლვილები იქ დასახლდებიან და მერე უკვე პრაქტიკიდან გამომდინარე ეს ხალხი კი არ ითქვიფება ახალი სამშობლოს კულტურულ და სოციალურ არეალში. არამედ საკუთარი წესებით ცდილობს ცხოვრების გაგრძელებას. ეს კი ხშირად ეწინააღმდეგება ადგილობრივი მაცხოვრებლების ტრადიციებს თუ კანონებს და ამას მე ბევრი უსიამოვნება მოყვება ხოლმე. მე მხოლოდ ერთ ასპექტს შევეხე, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს მცირე რიცხოვანი ქვეყანაა და განა ჩვენ გაუძლებთ ასეთ მოცემულობას, ანუ ლტოლვილების მიღებას. ჯერ კიდევ არ ჩამცხრალა ის ნებები, რაც თავის დროზე არაბთა ქალაქის მშენებლობის იდეას მოყვა. ხომ ყველას გვახსოვს. მოკლედ, კითხვა ბევრი მაქვს, მაგრამ მე თავს იმით ვიმშვიდებ, რომ ბევრი მიზეზის გამო ევროკავშირში ჩვენი მოხვედრა მაინც სრულიად არარეალური ამბავია. თანაც არა იმ მიზეზების გამო, რასაც ახლა ბრიუსელი გვიყენებს. არა, რა თქმა უნდა, სულ სხვა მიზეზების გამო. ისე როგორც სხვათა შორის სომხეთის მიღება არარეალური. აგერ მდიდარი თურქეთი უკვე 20 წელზე მეტია კანდიდატი ქვეყანაა და მაინც არ იღებენ წევრად. და მე რა. მოკლედ, ისე უბრუნდები მთავარ კითხვას. რა რეალურ სარგებელს მოუტანდა ჩვენს ქვეყანას საქართველოსა და მის მოსახლეობას ევროკავშირის წევრობა? ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.